سكرتوس كامل كانت صارت خوس بفرخه خوها سلام اوكرانيا شوين ريبو بريبو كواب ساليان كونكريتولي نابي جيبي غادا سادكملي شوين داو ساخت غي ساميس بي سامو سانبي مغرام مين دا خوالاش بوت فلات كوار كتخرات خيوة دل غيس شوين политикури мизмебис тис არ გამოვიდა უკრაინის სოლიდარობის დღე მაგრამ ყოველას დღეს გვაქმედი ენერგია რომ უფრო გამედავთ უფრო გადაწყვეტთ ვიბრძოლოთ რომ საბოლოო ჩვენი ქვეყანა და ვიყოთ ცივილიზებული სამყაროს ნაწილი დიდი მადლობა ყოველას და ფარავდეთ ღმერთი მადლობა